სკანდალური ინტერვიუების დეტალებით დავით ქაშიაშვილი იყო ეთერში. მადლობა დათო. პოლიტპარტიებთან სიის ერთ-ერთი თანაავტორი დღეს ლევან მხაკაძის ლობისტებს ვეღარ იხსენებს. ანა კაკაბაძე ვარაუდობს, რომ კოლობის მცდელობისთვის გასამართლებული პირი, რომელიც 2012 წლიდან პოლიტდევნილი სტატუსით სარგებლობს, სავარაუდოდ რომელიმე პოლიტიკური პარტიის დამფინანსებელი იყო. დღეს ამ სიის კიდევ ერთი გვარი გახდა აქტუალური. მხაკაძის მსგავსად ზურაბ შალიკიანიც მოხვდა პოლიტპარტიებთან შორის, რომელსაც ასევე კოლობის მცდელობისთვის 19 წელი ჰქონდა მისჭილი. ერთ-ერთი საქმე, რომელსაც შესაძლოა ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრების სიის კანონიერება ეჭქვეშ დააყენოს, ზურაბ შალიკიანის სისხლის სამართლის საქმეა. კრიმინალური ავტორიტეტის ბონდო შალიკიანის შვილმა პოლიტპატიმრის სტატუსით სასჯელ ახსნების დაწესებულება 2012 წელს დატოვა. შალიკიანს 19 წლამდე პატიმრობა განზრახ მკვლელობის მცდელობის და იარაღის უკანონო შეძენა შენახვისთვის ჰქონდა მისჭილი. საქმე ეხება 2009 წელს მომხდარ გარჩევას, რა დროსაც მან მისივე თანატოლი თორნიკე კვიცარიძე მძიმედ დაჭრა. ინფორმაცია სამართალდამცავთა ლიგამ გაასაჯაროვა. საეჭვოა მისი ამ სიაში მოხვედრა და შესაძლოა და სავარაუდოა, რომ აქ საქმე ქონდეს კორუფციულ გარიგებას. კორუფციულ გარიგებებს ეგრეთ წოდებულ პოლიტპატიმართა სიაში მოხვედრილ პირებთან უარყოფს ნანა კაკაბაძე. სიის ერთ-ერთი ავტორი ვერ იხსენებს, რის საფუძველზე მიენიჭა ეს სტატუსი, მაგალითად ლევან მხაკაძეს, რომელსაც 2007 წელს მკვლელობის მცდელობისა და იარაღის უკანონო ტარებისთვის სასამართლომ 14 წლიანი პატიმრობა დაუსწრებლად შეუფარდა. კაკაბაძე მხაკაძის მიმართ პოლიტიკურ დევნას ადასტურებს, თუმცა რომელ პარტიასთან თანამშრომლობდა არ ახსოვს. ვიღაცას ფინანსურად ეხმარებოდა, რომელიღაცა პოლიტიკურ პარტიას, რომელმაც თქვა, რომ ის იყო ჩვენი დამფინანსებელი. წითელი ციρკულარით ძებნილი მხაკაძის პოლიტდევნილთა სიაში ჩასმის რეკომენდაციით პრესაში გავრცელებული ინფორმაციით კომისიის წევრებს ია მეტრეველმა მიმართა, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით მხაკაძეების ნათესავია. ბუტა რობაქიძის დედამ დღეს ამ საკითხზე საუბარი არის სურვა. რაზე მეკითხებით არ მაინტერესებს? ნანა კაკაბაძემ განმარტებები დღეს აღორძინების ყოფილი აქტივისტის ფრიდონ დევრიშაძის საქმეზეც გააკეთა, რომელსაც 2 კილოგრამი ჰეროინის შემოტანისთვის უვადო პატიმრობა ჰქონდა მისჭილი. კაკაბაძის განცხადებით დევრიშაძის საქმე პოლიტიზირებული იყო და მასზე სტატუსი კომისიამ სამართლიანად მიანიჭა. ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის ხელმძღვანელმა დღეს გიორგი კელენჯირაძის განცხადებებსაც უპასუხა. აღორძინების კავშირის ყოფილმა წევრმა არჩევანის ეთერში ის მიზეზები განმარტა, რის გამოც მისი გვარი პოლიტპატიმართა სიაში ვერ მოხვდა. ზურაბ აზაგაშვილმა მოკლა ჩემი დეიდაშვილი, ეხა პაპუაშვილი. პირდაპირ ერთ-ერთი თანამშრომელი მისი გვარი არ მახსოვს კომიტეტის რან მითხრა, რომ ეს პოლიტიკური საკითხია, დღეს თუ ხვალ ვაზაგაშვილის ძეგლს დგავენო და ეხლა ვაზაგაშვილის თემით საუბარი გამორიცხულია. და ამის გამო თქვენი სახელი დაბლოკეს სიაში არ მიდიოდა. ვერცეთ საბუთს ვერ ნახავთ, სადაც გია თავის თავზე თხოვლობდა ამას. თხოვლობდა ასლან აბაშიძეზე. პოლიტპატიმრების სიასთან დაკავშირებულ სკანდალს ნანა კაკაბაძე ხელისუფლების უმოქმედობას უკავშირებს. ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის თავმჯდომარე და წევრები მთავრობას და პარლამენტს დაპირებებს ახსენებენ და საქმეების გადახედვას თხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში აქციებით იმუქრებიან. ძალიანაც კარგი, რომ ეკაბესელიამაც იწუნია, მანანა კობახიძემაც და უსუფაშვილსაც მოხვდა. ეხლა ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ გაინძრევიან, იზრუნებენ და ამ საქმეებს გადახედავენ. პოლიტპატიმრის სტატუსის მქონე პირების საქმეების გადახედვის აუცილებლობაზე საუბრობს მანანა კობახიძეც, თუმცა როგორ უნდა დაიწყოს ეს პროცესი ვიცე-სპიკერმა არ იცის. მოგვიწევს სასამართლოს და პროკურატურასთან ერთად ფიქრი იმაზე კონკრეტულ საქმეებში როგორ მოხდეს ადამიანთა მიმართ სამართლებრივი მისაგებლის მიღება. თუ უნდა გადაიხედოს თლიანად პროცესი. პოლიტპატიმართა 190 კაციან სიაში მოხვედრილი ადამიანების შესახებ ინფორმაციას სწავლობს არასამთავრობო ორგანიზაცია სამართალდამცავთა დაცვის ლიგა. არ არის გამორიცხული ორგანიზაციამ უახლოეს დღეებში სიაში საეჭვოდ შეყვანილი რამდენიმე პირი კიდევ დაასახელოს. ქართული ოცნება ბიძინა ივანიშვილის დაბრუნების მოლოდინში არა ფორმით დაეხმარება კოალიციას ყოფილი პრემიერი წინასაარჩევნოდ ჯერ უცნობია, თუმცა მართველი გუნდი ვარაუდობს